მოხარულები ვართ, რომ საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაცია უკვე მეცამეტედ მასპინძლობს ყოველწლიურ საერთაშორისო კონფერენციას, რომლის ფარგლებშიც სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული საარჩევნო ადმინისტრაციები ერთმანეთს უზიარებთ პროფესიულ გამოცდილებას სხვადასხვა საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის უნიკალური პლატფორმა, შესაძლებლობა იმისა, რომ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარების გზით ჩვენ დავსახოთ ერთობლივი სტრატეგიები, ჩვენ დავსახოთ ერთობლივი პერსპექტივები, რათა ეფექტიანად მართოთ ის თანამედროვე გამოწვევები, რომელიც დღეს არა მხოლოდ საარჩევნო ადმინისტრაციის, არამედ გლობალური სამყაროს წინაშე დგას. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია არის და მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანის უფლებებიც ამ კონფერენციის შემადგენელი ნაწილია, სწორედ ამიტომ ვესწრები მე და სწორედ ჩემ სიტყვაში ამას გავუსვი ხაზი, გავუსვი ადამიანის უფლებების მნიშვნელობას, საარჩევნო უფლების მნიშვნელობას, ცენტრალური საარჩევნო კომისიის როლს და მის მიერ ძალიან კარგად ჩატარებულ სამუშაოს ყოველ არჩევნებზე.